საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო 19:45 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი ეთერშია, როგორც ყოველთვის იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგების სიხარული. დღეს გავუძღვებით 2495 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 162,247 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 40,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშაო ჩვენი ლოტოტრონი 2495-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ. მაშ ასე, სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე ტრადიციულად მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწვიოთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. და ამასობაში პირველი ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 12. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მეორე ბურთიც გზაშია და მეორე რიცხვი არის 13. 12 და 13, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკივის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული და მაშ ასე მესამე ბურთი არის 14, სასწაული კომბინაცია გვაქვს 12, 13 და 14. ვნახოთ 15 იქნება, 15-ია, არ უჯერა. საოცარი კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. 12, 13, 14 და 15. ვნახოთ იქნება თუ არა შემდეგი ბურთი 16. ოჰო, ოქროს ბურთი. საოცარი კომბინაცია გვაქვს ნამდვილად, წარმოუდგენელი კომბინაცია გვაქვს. მეოთხე კი არ და მეხუთე ბურთი არის ოქროს ბურთი. მანამ სანამ მეექვსე ბურთიც გამოჩნდება, მე მინდა გადავიმეორო კომბინაცია 12, 13, 14, 15 და 1. და რა თქმა უნდა ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან უხდება, ალამაზებს ჩვენს კომბინაციას და ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. საოცარი კომბინაცია გვაქვს მოკლედ დღეს. დავიწყებ. 12, შემდეგ 13, 14, 15, 1 და ოქროს ბურთი. აი ესეთი საოცარი კომბინაცია შემოგვთავაზა დღეს ჩვენმა ლოტოტრონმა 2495-ად. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ ხდებით უმაღლესი საპრიზო კატეგორიის მოგებული, კონკრეტულად შეგიძლიათ მოიგოთ დღეს 162,247 ლარი. და თუ კი დღეს არ გაქვთ ბილეთი შეძენილი, ჩვენი ლოტო 5.35 ოქროს ბურთი ყოველ დღე გადის ეთერში, რა თქმა უნდა, თქვენთვის. და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი. მაშ ასე მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 518-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვლოცავ ჩვენს მოგებულებს. მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.